All my planning, I'ma stay within. Why can't you open up and try to let me in? Cause I'm feeling like I'm out of hell. Then you come complicate things when I'm doing well. Cause it only the finest for you, girl. No, you never used to mind this life before. Ამ ელევერაშვილი ჰოლანდიის ნაციონალური ბალეტის ბალერინა. ჩემი თავი მიუძღვენი ბალეტს. ვარჯიშობ 8 საათი დღეში, მინიმუმ 6 საათი. ფიქრობ, რომ პროფესია, რომელსაც აირჩევ, ნებისმიერი პროფესია ეს იქნება ბალეტი თუ სხვა რამე, ჩემი აზრით თავდადებული უნდა იყო ბოლომდე, უნდა მიიყვანო შენი საქმე და მეც ვცდილობ, რომ მაქსიმალური შედეგი მივიღო იმაში, რაც მე ყველაზე მეტად მიყვარს. ვიცოკო, კიდე ორი წუთი ვიცოკო, ხარდინა. ერთადად თეატრში ვცხოვრობ, იმიტომ რომ ნაკლები მეგობრები მყავს, ნაკლები გასართობი მაქვს და ვცხოვრობ ბალეტის ცხოვრებით. და ამით განსხვავდება ჩემი აზრით, იმიტომ რომ აქ რო ვიყავი, აქაც ძალიან თავდადებული ვიყავი ბალეტის მიმართ, მაგრამ მაინც რაღაცები მიშლიდა ხელს, რომ ბოლომდე ჩავრთულიყავი იმაში, რაც მე ყველაზე მეტად მიყვარს და ამსტერდამში მომესა საშუალება, რომ მართლა თავიდან ბოლომდე ჩემ საქმეში ვიყო. მუშაობ არანორმალური გრაფიკით, იმიტომ რომ ძირითადად 10 საათიდან 6 საათამდე ვარ თეატრში, 45 წუთი გვაქვს შესვენება, მაგრამ თუ ძალიან მონდომებული ხარ, ეს 45 წუთიც არ გაქვს, იმიტომ რომ ამ 45 წუთში ბევრი დარბაზია თავისუფალი და შენ შანსი გაქვს, რომ კიდე რაღაცა გააუმჯობესო შენი თავი. და როდესაც სპექტაკლები გვაქვს 10 საათიდან ღამის 12 საათზე, მე ვსულვარ სახლში, ანუ გამოსულვარ თეატრიდან ღამის 12 საათზე, ასე რომ დღეში 7-8 საათი ვარჯიშობ. ის მომენტი, როდესაც სცენაზე დგახარ და ხალხის აპლოდისმენტები, დავიწყარი მომენტია, ვერაფერს ვერ შევადარებდი. ეს მომენტი გაახინებს ყველაფერს.